მოგესალმებით ბატონებო. მოგესალმები კონფერენციის მონაწილეებსა და მოწვეულ სტუმრებს. დღეს ჩვენ აქ შევიგრძნობთ იმისთვის, რომ ვიმსჯელობთ თელის ოფლიოსათვის უმნიშვნელოვანეს თემაზე. ბავშვებზე. ბავშვთა უფლებების დაცვაზე. მათთვის ზრუნვაზე და ზრუნვაზე, რადგან კაცობრიობას მომავალი მომავალი არ აქვს. ინვესტირება საქართველოს მომავალში. ასეთია დღევანდელი კონფერენციის თემა. Და ადრეული ასაკის ბავშვების გადარჩენისა და განვითარების ეროვნული გეგმის განხილვას ისახავს მიზნად. ყველას კარგად გვესმის, რომ ჩვენს ქვეყანაში ყველა ბავშვს უნდა ჰქონდეს სიცოცხლის გადარჩენის, დიახ, გადარჩენისა და განვითარების შესაძლებლობა. ჩვენ გვინდა, რომ საქართველოს ჰკავდეს ჯანმრთელი და განათლებული მოქალაქეების ახალი თაობა. ამისთვის ზრუნვა ახლავე უნდა დაიწყოთ და მრავალი წლის შემდეგ ეს ახალი თაობა რომ წამოიზრდება, სიამაყით შეგვეძლოს იმის თქმა, რომ სწორედ ჩვენ ვართ ის ხალხი, რომელმაც ინვესტიცია ჩადო ჩვენი ქვეყნის მომავალში. ყველამ კარგად ვიცით, რომ ერთ დღეში ვითარების მთლიანად შეცვლას ვერავინ შეძლებს. მაგრამ ზრუნვა ჩვენს მომავალზე, ჩვენ შვილებზე დღესვე უნდა დავიწყოთ. საქართველოში შვილების მიმართ განსაკუთრებული დამოკიდებულება გვაქვს. და როგორც წესი, მათი უკეთესი მომავალი უფრო მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ვიდრე საკუთარი კეთილდღეობა. სწორედ ამიტომ დღესვე უნდა განვახორციელოთ ინვესტიცია, რადგან დღეს ჩადებული ინვესტიცია განაპირობებს არა მარტო ჩვენი შვილების დღევანდელი ბავშვების მომავალს, არამედ ჩვენი ქვეყნის ადამიანური კაპიტალის მომავალსაც. ჩვენ ძალიან გვინდა, რომ ჩვენს ქვეყანაში ყველა ბავშვი წარმატებული იყოს, მიუხედავად იმისა, როგორი მატერიალური შესაძლებლობა აქვთ მათ ოჯახებს. რადგან კარგად ვიცით, რომ ბავშვების სიღატაკე მომავალში დასრულთა სიღატაკის ძირითადი მიზეზია. სწორედ ამიტომ ინვესტიციით, რომელსაც დღეს ვახორციელებთ, ვაძლიერებთ ჩვენი ქვეყნის მომავალ თაობას. ჩვენ ვეხმარებთ ამ ბავშვებს, რომ ისინი სრულფასოვან მოქალაქეებად ჩამოყალიბდნენ. საკუთარი წვლილი შეიტანონ ქვეყნის განვითარებაში და არ იყვნენ სახელმწიფოს შემღორე. ჩვენ უნდა ვიზრუნოთ და მივცეთ ყველა ბავშვს თანაბარი შესაძლებლობები. ჩვენი ამის მორალური ვალდებულება გვაკისრია და ეს ვალდებულებები გვაკისრია როგორც ბავშვთა უფლებების კონვენციის მონაწილე მხარეს დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ პროცესში მხარს დაგვიჭერენ გაეროს ბავშვთა ფონდი და საერთაშორისო თანამეგობრობა. ბავშვთა უფლებების დაცვის თვალსაზრისით საქართველო ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე დგას. ჩვენს ქვეყანაში მცხოვრები ყოველი მეოთხე ბავშვი სიღარიბეში იზრდება. 77000 ბავშვი ცხოვრობს უკიდურეს სიღატაკეში. ყოველწლიურად 1000 ბავშვი იღუპება 5 წლამდე ასაკში. ხოლო ყოველ 1000 ახალშობილზე 16 ახალშობილი იღუპება. ეს ძალიან ძიმე, ძალიან საგანგაშო ციფრებია. ჩვენ მთავრობამ მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა ქვეყანაში სოციალური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად. და ბიუჯეტიც სწორედ ასე გვაქვს დაგეგმილი. იგი მთლიანად ორიენტირებულია სოციალური დაცვის პოლიტიკაზე. შედეგები, რომლებიც აუცილებლად მოჰყვება მთავრობის ამ ნაბიჯებს, აუცილებლად აისახება ჩვენს ბავშვებზეც. მაგრამ ეს საკმარისი არ არის მათი მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის და საჭიროა შეთანხმებული, კოორდინირებული მოქმედება ამ მიმართულებით. ყველამ კარგად იცით, რომ ჩვენი ფინანსური შესაძლებლობები შეზღუდულია. ამდენად ჩვენ უნდა გამოყოთ უმთავრესი პრიორიტეტები, კონკრეტული საკითხები ბავშვთა დაცვის სფეროში, რომლებიც პირველ რიგში უნდა გადაიჭრას. პირველ ეტაპზე ჩვენ შევამცირებთ სიღატაკესა და სიკვდილიანობას 5 წლამდე ასაკის ბავშვებს შორის. ჩვენ მივახცევთ იმას, რომ 3-დან 5 წლამდე ასაკის ბავშვებმა სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში მიიღონ ისეთი განათლება, რომ სკოლაში წარმატებულები იყვნენ. ჩვენ ვიზრუნებთ იმისათვის, რომ გაჭირების გამო არც ერთი მცირეწლოვანი ბავშვი არ აღმოჩნდეს ინსტიტუციური მეურვეობის ქვეშ. ჩვენთვის მეტად მნიშვნელოვანია დღევანდელი კონფერენცია და აქ მიღებული გადაწყვეტილებები. ჩვენ ვიღებთ პასუხისმგებლობას, რომ შევქმნით სათანადო მექანიზმს ამ გადაწყვეტილებების ცხოვრებაში გასატარებლად. დარწმუნებული ვარ, კონფერენციის გადაწყვეტილებები ხელს შეუწყობს ჩვენს ქვეყანაში მომავალი თაობის, ჩვენი ბავშვების გადარჩენასა და განვითარებას. გისურვებთ ნაყოფიერ მუშაობას. დიდი მადლობა ყურადღებისათვის.